არ იყო მარტო რევოლუციონერი ჩემ მე ახლობელი ვარ სტალინის ოჯახის ნაწესავი ვარ და ვიცი მისი წარმოშობა ის იყო დემოკრატი და იმიტომ წავიდა რევოლუციური გზით არ დაღუპულიყო საქართველო და საქართველოში თავდაცვითი დემოკრატიული კლასი მუზეუმს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს არა მარტო ქალაქის ცხოვრებაში არამედ მთელი საქართველოს ცხოვრებაში ეს არის კულტურის ისტორიის და მეცნიერების კერა ამდენად ჩვენი ქალაქისთვის უფრო მნიშვნელოვანია არის ეკონომიური შემოსავალი ამავე დროს ქალაქისთვის და არის ამ ხალხის საყვარელი ადგილი ჩვენი ქალაქის მაცხოვრებლებისთვის მითუმეტეს ესე იგი, გორში არის სულ სამი მუზეუმი, ამათგან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია სტალინის მუზეუმი, ეს არის რა თქმა უნდა. მე არ ჩემთვისაც მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, უბრალოდ სკეპტიკურად ვარ ამ პიროვნების მიმართ განწყობილი, მაგრამ როგორც ასეთი მუზეუმი ფიქრობ, რომ ყველასთვის მნიშვნელოვანია, რადგან როდესაც ტურისტი ჩამოდის პირველ რიგში, როცა კითხავენ, მან იცის სტალინი და ამიტომ მოდის გორში და სტალინის მუზეუმი, ასე რომ თქვი, რომ ნებისმიერ პიროვნებას გორში ჩამოვა, აუცილებლად უნდა მოვიდეს და ნახო სტალინის მუზეუმი, რადგან აქ არის დაცული უდიდესი სიმ ვიდრე მათგან ყველაზე გამორჩეული კი გარეთ მდგომი ვაგონია, რომელიც თავის არსებობით არის ვთვლი რომ უნიკალურია.